ვიმსჯელოთ თქვენ საჯიროებებზე. Radio Athinatis და საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. ვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურში. მოგესალმებით, ეთერშია საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოსა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა. დღეს საკმაოდ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ გადაცემის სტუმრებთან ერთად. სტუმრად ყავს საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს იურისტები თამთა კახიცი და ვიქტორ პიტატიანი. მადლობა გადაცემაში მოგზანებისთვის. ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ მიწის რეგისტრაციის ის რეფორმა, ის ცვლილებები, რაც ახლა მიმდინარეობს სახელმწიფოში, გულისხმობ სისტემურ რეგისტრაციას, სწორედ ამ საკითხებზე ვილაპარაკებთ დღეს. შემდეგი ნახევარი საათის განმავლობაში თუ გექნებათ რაიმე კითხვა, შეგიძლიათ დაგურეკოთ ნომერზე 5710159 ან მოგწეროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე და ჩვენ ვეცდებით გაგცეთ მძრავი პასუხები. თამთა თქვენ დაგისვამთ პირველ შეკითხვას, ჩვენი მსმენელებისთვის რომ განმარტოთ, რას გულისხმობს მიწის სისტემური რეგისტრაცია, ანუ რა გქონდა აქამდე და ამ სისტემური რეგისტრაციით რა ცვლილებებს ხედავთ? მოგესალმებით ეშკო, მადლობა დიდი მოწვევისთვის და მივესალმები მსმენელს. რაც შეეხება მიწის სისტემურ რეგისტრაციას, თუ აქამდე მოქალაქეს იმისთვის რომ დაირეგისტრირებინა კონკრეტული ქონება უწევდა რომ მიემართა თვითონ საჯარო რეესტრისთვის, სისტემური რეგისტრაციის დროს თვითონ რეესტრი იწყებს უკვე ამ პროცესს. არის წინასწარ განსაზღვრული განრიგი, ამ განრიგის მიხედვით შედიან კონკრეტულ ადგილებში, მუნიციპალიტეტებში, თემებსა თუ სხვადასხვა სოფლებში და თვითონ იწყებენ სისტემურად, პირველ რიგში ატარებენ კამპანიას, რომ მოსახლეობამ გაიგოს ამ პროცესის შესახებ. შემდეგ უკვე იწყებენ დოკუმენტების მოძიებას, თავად აკეთებენ ამ ყველაფერს, იგივე არქივიდან გამოთხოვა იქნება თუ სხვა პროცედურა. შემდეგ ამისა უკვე ათავსებენ ონლაინ ამ უკვე აზომილ ნახაზებს, სისტემურად თვითონ ზომავენ ამ ტერიტორიებს. ეს არის მოქალაქებისათვის სრულიად უფასო, მოქალაქები ამაში თანხას არ იხდიან. შემდეგ უკვე ონლაინ გათავსდება ეს ინფორმაცია საიტზე და ასევე მუნიციპალიტეტებში უნდა იყოს საკრებულოებსა თუ მერიაში გამოკრული ეს ინფორმაცია და შემდეგ უკვე ერთი თვის მანძილზე თუ კი მოქალაქეს ექნება რაიმე პრეტენზია რეესტრის მხრიდან გადადგმულ ნაბიჯებზე, იქნება ეს აზომვა, შესაძლებელია არ დაურეგისტრირდეს ისეთი ქონება, სადაც დოკუმენტაცია ქონდა კონკრეტულ მოქალაქეს და ასე შემდეგ. ნებისმიერი პრეტენზიის შემთხვევაში გამოქვეყნებიდან ერთი თვის ვადაში მოქალაქეს შეუძლია მიმართოს რეესტრს და ამ შემთხვევაში გაიხსნება წარმოება და უკვე იმსჯელებს რეესტრი ამ პრეტენზიის თაობაზე და თუ კი პრეტენზია არ იქნება, ერთი თვის ვადაში რეესტრი თავად დაურეგისტრირებს მოქალაქეს ამ ყველაფერში და ეს პროცესი თავიდან ბოლომდე არის უფასო მოქალაქეს. კი ბატონო, ვიქტორ, ზუგდიდში როდის იწყება ეს პროცესი და დაახლოებით იმ მოქალაქე, ანუ რამე კონკრეტული გრაფიკი არის განსაზღვრული კონკრეტულ სოფლებში, ვინ როდის მივა და თუ კიდევ უშოთ მოქალაქეს სურს მიწა დაირეგისტროს ისეთი რაც მას აქამდე არ აქვს რეგისტრირებული, მან თვითონ უნდა შეატყობინოს ამის შესახებ რეესტრს, თუ რეესტრს აქვს წინასწარ რაიმე მონაცემები. დიახ, 2020 წლის 1 იანვრი 2022 წლის 1 იანვრიდან დაიწყო უკვე ჩაეშვა ეს პროექტი სისტემური რეგისტრაციის და მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება, როგორც თამთამ ახსნა, შესაბამისად მოქალაქეებმა, ვისაც ჭირდება რეგისტრაცია მიწის ნაკვეთის, შეუძლიათ ასევე ვისაც ეჩქარება დაუშვათ მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია, სანამ სისტემური რეგისტრაციის გრაფიკი მოუწოდოთ მანამდე, შეუძლიათ ისარგებლონ დაჩქარებული სერვისით. ეს არის თუ დაუშვათ პიროვნება ფლობს მიწის ნაკვეთზე საკუთრების დამადასტურებელ დოკუმენტს, მაშინ მას მოუწევს 300 ლარის გადახდა მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის საფასური არის, შესაბამისად დაიწყება რეგისტრაცია. თუ არ ფლობს საკუთრების დამადასტურებელ დოკუმენტს, მაშინ გადაიხდის საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში 600 ლარს და დაიწყება ასევე რეგისტრაცია სპორადული წესით. მაგრამ სისტემურ რეგისტრაციას რაც შეეხება, ეს არის გრაფიკი უკვე გამოქვეყნებული არის დევს napr.gov.gz-ზე, საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს საიტზე და მითითებული არის ყველა ქალაქი და სოფელი, რომელ თარიღში უწევთ კონკრეტულად სისტემური რეგისტრაციის ვადები. შესაბამისად, ამ ვადებით უნდა იხმძღვანელონ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლება, მოსახლეობას უნდა შეატყობინონ აღნიშნული შესახებ, რომ მზად დახვდეს მოსახლეობა და როგორც თამთამ აღნიშნა ერთვიანი ვადები არ უნდა
უნდა იქნეს გაშვებული და თადარიგი თავიდანვე დაიჭირო. აა კი ბატონო, თამთა თქვენ კითხავთ, აი დავუშვათ, მე როგორც ვიცი, სოფელ დარჩილში ახლა ოქტომბერში იწყება სისტემური რეგისტრაცია. საჯარო რეესტრი, რომელიც შევა დარჩილში მიწების დასარეგისტრირებად, მან უკვე იცის, აქვს მონაცემები წინასწარ, ვინ რა ქონებაზე აცხადებს პრეტენზიას, თუ თვითონ მოქალაქემ უნდა შეატყობინოს, რომ მას აქვს რაღაცა კონკრეტული ნაკვეთი და ეს ნაკვეთი უნდა დაირეგისტროს. არა, საჯარო რეესტრი თვითონ იწყებს ყველაფრის გარკვევას, მათ შორის დაინტერესებული პირების საკონტაქტების მოძიებასაც თვითონ აკეთებს, თავის სისტემაში დაცულ მონაცემებს შეაგროვებს, არქივში დაცულ მონაცემებს შეაგროვებს, ასევე ჩამოივლის სოფლებში, კომუნიკაცია ექნება მოსახლეობასთან და ამის მიხედვით თვითონ გააკეთებს ამ ინფორმაციის დამუშავებას. აქ მოქალაქის მიმართვა საჭირო არ არის, სწორედ ამით განსხვავდება სპორადული რეგისტრაციისგან, რომელიც არის ჩვეულებრივი წესი, სადაც მოქალაქე მიმართავს რეესტრს. სწორედ ამით განსხვავდება სისტემური რეგისტრაცია, რომ რეესტრი თვითონ თავისი ინიციატივით, თავისი ხარჯებით აკეთებს აბსოლუტურად ნებისმიერ ყველა პროცედურას. ესეთ შემთხვევაში დაუშვათ, რამდენად არის საშიშროება იმისა, რომ ვიღაცები გამორჩეს უბრალოდ საჯარო რეესტრს და ვერ მიაღწიოს ამ ინფორმაციამ კონკრეტულ მოქალაქეებამდე? არის ეს საშიშროება ნამდვილად, სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, აქვს პროექტი ახლა დაწყებული. ეს ნიშნავს იმას, რომ შედის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ხვდება კონკრეტულ მოქალაქეებს იმისთვის, რომ მიაწოდოს ინფორმაცია ამ სისტემური რეგისტრაციის სახებ და გააცნოს თავიანთი უფლებები ამ პროცესში. ამ პროცესში მათი უფლებები არის ძალიან მნიშვნელოვანი. დასაწყისში, როგორც აღნიშნე, ინფორმაციის გამოქვეყნებიდან ერთი თვის ვადაში არსებობს ვადა, რომ მოქალაქემ მიმართოს პრეტენზიის რეესტრს. ეს ვადა უნდა იყოს აუცილებლად კარგად გამოყენებული იმისთვის, რომ შემდეგ უკვე სასამართლოშიც არის შესაძლებელი დავა ბუნებრივია. უბრალოდ ეს არის ნაკლები რესურსი, უფრო მარტივი პროცესი, ამიტომ ეს ვადა მნიშვნელოვანი არ გაუშვან და მიმართონ რეესტრს. კი ბატონო, სანამ კონკრეტულ დოკუმენტაციას გადავალ, თქვენგან მინდა გავიგო ჩვენთან მაგალითად ზუგდიდის მაგალითად მიმშელებს საფლების უმეტესობაში, აი ეს ეგრეთ წოდებული საკომბლო ამონაწერებით მოქალაქეებს ეკუთვნით, ან 7000 კვადრატული მიწა, ან 1 ჰექტარი. გარდა მიწისა, ბევრი ოჯახი ამუშავებს გაცილებით მეტი მოსულობის მიწას, ან ფლობენ, ან რაღაცა სავარგულები აქვს გაშენებული. რაოდენობის მიწები შეიძლება დღეს მოქალაქეებმა ჩვენს მუნიციპალიტეტში დაირეგისტრონ? დავუშვათ, გულისხმობ იმას, როცა მე მეკუთვნის ჯველი საკომბლო ამონაწერი გვაც 7500 კვადრატული მეტრი, მხოლოდ ეს შემიძლია დავირეგისტრო თუ დავუშვათ ის მიწას, რაც მომიჯნავე და არიან, შეიძლება რაზეც პრეტენზია გამოჩნია? დე აღნიშნული პროექტიც და ზოგადად სისტემური რეგისტრაციაც იმ მიზანს ემსახურება, რომ გამიჯნოს სახელმწიფო საკუთრება და დარჩეს კერძო საკუთრებისგან. შესაბამისად მოქალაქეებმა აღნიშნული სერვისი მაქსიმალურად უნდა გამოიყენონ, იმიტომ რომ კარგი შესაძლებლობაა. შესაბამისად, როდესაც მოქალაქეს გააჩნია საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა საარქივო ცნობის სახით და მანდარის მითითებული გარკვეული ფართი მიწის ნაკვეთის, მათ შეუძლიათ ეს მიწის მანდ მითითებული ფართი აითვისონ, დაირეგისტრირონ და ამის გარდა კიდე თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთების პრინციპით თვითნებურად დაიკავონ ჰექტარი და 25 ან 12500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ამის შესაძლებლობას კანონმდებლობა იძლევა, თუმცა აქ არის დეტალები, მნიშვნელოვანი დეტალები, რაც უნდა გაითვალისწინო მოქალაქეებმა, ის რომ 2007 წლამდე უნდა ფლობდნენ და ამუშავებდნენ ამ მიწის ნაკვეთს, უნდა იყოს შემოღობილი, დამუშავების კვალი უნდა ქონდეს ან განაშენიანებული. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის შენობა ნაგებობის არსებობა მიწის ნაკვეთზე, რომელიც მყარად არის მიწასთან დაკავშირებული. ან შენობა ნაგებობა თუნდაც მშენებარე აშენებული ან დანგრეული არ აქვს მნიშვნელობა. თუ აღნიშნული შენობა ნაგებობა არის, მაინც რეგისტრირდება უფლება მიწის ნაკვეთზე. კი ბატონო, თამთა, რა დოკუმენტი უნდა ჰქონდეს მოქალაქეს იმისთვის, რომ მან მიწა დაირეგისტროს? და ბარე მაქვს გითხავთ, თუ კი მე არა მაქვს კონკრეტული დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებს, რომ ეს მიწა ჩემს საკუთრებაშია, მაშინ რა უნდა გავაკეთო? არსებობს ორი პროცესი: როდესაც არსებობს დოკუმენტი და როდესაც დოკუმენტი არ არსებობს. დავწყებ იმით, როდესაც დოკუმენტი არ არსებობს. ეს არის პრინციპი, როდესაც ხდება თვითნებურად დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარება. აქ არის რამდენიმე დეტალს უნდა აკმაყოფილებდეთ, როგორ აკმაყოფილებდეს მოქალაქე, როგორც უკვე ვიქტორმა ისაუბრა, მიწაზე უნდა იყოს შენობა ნაგებობა განთავსებული, ან საკუთრების მომიჯნავე უნდა იყოს ეს მიწა და ამას უნდა ფლობდეს 2007 წლამდე პერიოდში აუცილებლად, რომ მოხდეს საკუთრების უფლების აღიარება. ეს არის ერთი გზა. მეორე გზა, როდესაც დოკუმენტი არსებობს. ეს დოკუმენტი შეიძლება იყოს
ეგრეთ წოდებული შევარდნაძის მოწმობა, საკომლო ჩანაწერთა წიგნი, მებაღის წიგნაკი, საგადასახადო სია არქივში, ან ასე შემდეგ, ნებისმიერი ძველი დოკუმენტი, რაც ადასტურებს, ნებისმიერი არა, რა თქმა უნდა, ოფიციალური დოკუმენტი, რაც ადასტურებს, რომ ეს ამ ადამიანს გადაეცა ესა და ეს მიწა, ან რა თქმა უნდა, გარიგება შედგა, თქვა, ნასყიდობის ხელშეკრულება არსებობს, ან რაიმე დოკუმენტი, რაც ადასტურებს, რომ მისია ეს ქონება. ამ შემთხვევაში უკვე არ ხდება საკუთრების უფლების აღიარება, რეესტრი ჩვეულებრივი წარმოებით მიდის და არეგისტრირებს ამ ქონებას ამ ადამიანის სახელზე. ვიქტორ, იმ შემთხვევაში, აი ჩვენ გვაქვს მაგალითად ზუგდეთში შემთხვევები, მაგალითად ანაკლიაში, ერგეტაში, დარჩილში და რამდენიმე სოფელში კიდე, როდესაც ერთ ნაკვეთზე რამდენიმე დოკუმენტი არის გაცემული, რამდენიმე მოქალაქე აქვს უსადო თქო არეგისტრირება, ანუ დამატა რაღაცა დოკუმენტი რომ ამ მიწას ფლობს. როდესაც ესეთი თუკი ესეთი პრობლემები წარმოიქმნა ამ შემთხვევაში, როგორი არის გადაწყვეტის გზა, როგორ შეიძლება ეს პრობლემა გადაიჭრას? რეესტრი განსაზღვრავს ვის საკუთრება თუ თავშოთ უნდა მიმართონ სასამართლო დავას? დიახ, სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში აღნიშნული პროცესის შემდეგნაირად მიმდინარეობს. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მოიკვლევს მიწისნაკვეთთან არსებულ ყველა დოკუმენტაციას, ვიზი არის გაცემული საარქივო ცნობები, ანუ არსებობს თუ არა საარქივო ცნობა, ან სხვა უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი, რაზეც თამთამ ისაუბრა საგადასახადო სია, ან კიდევ შევარნაძის მოწმობა, როგორც ეძახიან, თუ აღნიშნული არსებობს მიწისნაკვეთზე რამოდენიმე გაცემული, უნდა აქ კუმულაციური პროცესი არის, როდესაც მეზობლების ერთობებია, ანუ ამ შემთხვევაში უნდა დაადასტუროს მიწისნაკვეთის იდენტურობა ორმა მომიჯნავე მიწისნაკვეთის მესაკუთრემ, ან სამმა არამომიჯნავე მიწისნაკვეთის მესაკუთრემ. შესაბამისად, თუ აღნიშნულს არ ეთანხმება რომელიმე მესაკუთრე, ეს უკვე სასამართლოში წარიმართება დავა. ასევე გვაქვს მედიაციის პროცესი. მედიაციის პროცესი მოიცავს ნოტარიუსთან ამ თემის გავლას, იქნებ ხარები მორიგდნენ ერთმანეთში, თუ ვერ მორიგდებიან, რეესტრი მიიღებს გადაწყვეტილებას უფლების რეგისტრაციაზე უარის თქმის შესახებ, რაც მერე საჩივრდება ზემოდგომ ორგანოში, ხოლო შემდეგ ერთი თვის განმავლობაში სასამართლოში. შესაბამისად, როდესაც ერთ ნაკვეთზე რამოდენიმე მოწმობა არის გაცემული და ამ მოწმობების მესაკუთრეებს პრეტენზია აქვს სამივეს, ამ შემთხვევაში დავა დიდი ალბათობით გადაიზრდება სასამართლოში. თამთა, იმ შემთხვევაში თუ კი აი ერთი თვის ვადა ახსენეთ, თქვენ საჯარო გამოყენების შემდეგ რომ აქ მოქალაქეს მიმართოს, თუ ეს ვადა გაუშვა მოქალაქემ, ამ შემთხვევაში რა ხდება და როგორ შეიძლება დავუშვათ მან საკუთრების უფლება აღიდგინოს, დავუშვათ იმ მიწაზე, რაზეც ჰქონდა პრეტენზია, ან რაზეც მიაჩნია, რომ მისი მამა-ბაბისეული ქონება? ბუნებრივია, სამართლებრივი გზა დარჩენილი არის ამის შემდეგ. ეს არის გასაჩივრების ვადა, რომელიც არის კვლავ ერთთვიანი, როდესაც რეესტრი მიიღებს გადაწყვეტილებას, გამოქვეყნებიდან ერთი თვის ვადაში მოქალაქემ უნდა მიმართოს აუცილებლად სასამართლოს და გასაჩივროს რეესტრის გადაწყვეტილება, რომელიც არის აქტი. თუ ამ ვადასაც გაუშვებს, შემდეგ უკვე გართულდება ამ ქონებაზე დავა. შესაბამისად, პირველი ერთთვიანი ვადა არის მაშინ, როდესაც გამოქვეყნდება რეესტრის მონაცემები და მეორე ერთთვიანი ვადა არის მაშინ, როდესაც მიიღებს გადაწყვეტილებას რეესტრი. უბრალოდ პირველი ერთთვიანი ვადაში ჯობს მოქალაქემ ისარგებლოს ამ უფლებით, რადგან გაცილებით მარტივი არის დავა, როდესაც რეესტრს ჯერჯერობით არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული, ნაკლები რესურსი არის ეს მოქალაქისთვის, იმიტომ რომ სასამართლოში დავა მოითხოვს დამატებით რესურსს და უფრო მარტივად წარიმართება პროცესი რეესტრში შემთხვევაში. კი ბატონო, ვიქტორ, ძირითადი აქცენტი როგორც ხვდები სოფლებზეა გაკეთებული. აი ქალაქშიც არის ხო იდენტური პრობლემა, ქალაქის მაცხოვრებლებსაც არ აქვთ რეგისტრირებული ქონებები და ხრ შემთხვევაში ქალაქში გვაქვს არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები. რამდენად ვრცელდება ეს არასასოფლო მიწებზე ეს წესი და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოქალაქემ ისეთ ქონება დაირეგისტროს, რომელსაც სასოფლო სტატუსი არ აქვს? კი ბატონო, აღნიშნული პროცესი ეხება, ანუ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ქონებას, რომელიც არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ან არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების. შესაბამისად, როგორც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთს ეხება სისტემური რეგისტრაცია, ისევე ვრცელდება არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთებზე მთელი ის პუნქტები, რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ. შესაბამისად, ეგ შეფერხების ეს დავა მეტყვაჩი კობოტში 5 თვითმართველ ქალაქზე არ ვრცელდება სისტემური რეგისტრაციის პროცესი, იქ არ შედის სახელმწიფო სისტემური რეგისტრაციის. ეს არის კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ჩვენ სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში ესეთი პრობლემა, მაგალითად მესტიაში, წალენჯიხის მაღალთიან სოფლებში, აი ტყის ფონდის მიწები არსებობს, სატყეო მიწები ერთგვარი.
რომლებიც ნაწილი მათი დამუშავებული აქვს, ანუ სასოფლო სამართლებით იყენებენ მოქალაქეებს, ამისტიაში არის, როგორც ვთვით ძალიან ბევრი პრობლემა მსგავსი. ამ შემთხვევაში როგორ ხდება? დღეს ეს მიწა ოფიციალურად არის სატყეო ფონდი, თუ სწორად იყენება ამ ტერმინს, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოქალაქემ, ანუ სატყის ფონდიდან მიწის ამოღება როგორ შეიძლება განხორციელდეს? აღნიშნული ეხება ზე, როდესაც იმ შემთხვევაში, როდესაც ზედებაში არის ტყის ფონდთან გარკვეული მიწის ნაკვეთ. ამ ზედებას ადგენს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო, თუმცა მისი კორექტირება შესაძლებელია აღნიშნულ ითვალისწინებდა როგორც ძველი კანონი, ახლა უკვე ცვლილებებითაც აღნიშნული საკითხი დარეგულირებულია. ცვლილებები მოიცავს შემდეგს, რომ კორექტირება შესაძლებელია, როდესაც გაცემული არის, ანუ პიროვნებას გააჩნია მიწის ნაკვეთზე საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი. მაგრამ ნახეთ, აი მესტიაში მოქალაქეები ძალიან დიდ ნაწილს მესტიის სოფლებში ესეთ დოკუმენტი არ აქვს, ანუ მათ აქვს მიწები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არის ჩვენი მამაპაპისეული მიწა, ანუ ტრადიციულად ჩვენს ოჯახს გვარს ეკუთვნოდა. რაიმე დამადასტურებელი დოკუმენტი მათ არ აქვს. როგორ შეიძლება ეს პროცესი გადაიხადოს? ამ შემთხვევაში პროცესი წარიმართება როგორც თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთზე, ამ შემთხვევაში ცოტა რთულად არის. ხო, ნახეთ, ბოდიში გაწყვეტინებთ, იქ არის ესეთი პრობლემაც, რომ მომიჯნავე მიწებიც არ არის დარეგისტრირებული, ანუ შეიძლება ჩემი მომიჯნავე მართლა მეზობელი ადასტურებდეს, რომ ჩემი მიწა, მაგრამ არც მას აქვს ქონება რეგისტრირებული. ამ შემთხვევაში მოქალაქე უნდა მიმართოს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს წერილობით ფორმით და უთხრას, რომ თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთზე სურს ტყის ფონდის ზედების მოხსნა და კორექტირება. აღნიშნულ განცხადებას განიხილავს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს უკვე დარეგულირდა ახალი კანონმდებლობით და ამის შესაძლებლობა უკვე თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთზეც აქვთ მოქალაქეებს. კი ბატონო, აი გასაჩივრების მექანიზმებზეც რო ვისაუბროთ, ცალკე დავუშვათ, თუ კი მოქალაქეს უარი ეთქვა მას, რჩება მხოლოდ რომ სასამართლოს მიმართოს. დავუშვათ, მე საჯარო რეესტრმა მითხრა უარი, იმიტომ რომ არც მომიჯნავემ დამიდასტურა, ან ვერ დამიდასტურა, არც დოკუმენტები მოვიძია, ანუ ფაქტობრივად უარი ფაქტა ყველაფერზე. ამ შემთხვევაში სასამართლოსთვის მიმართვეს რაღაცა უბრალოდ ფორმალური წესების დაცვა და მაინც მოლოდინი უნდა მქონდეს, რომ უარს მეტყვიან, თუ რაღაცა შანსებს მაინც გვიტოვებს სასამართლოსთვის მიმართვა? კი, ბუნებრივია, შანსები არსებობს. თუ კი რეესტრმა არ მიიღო სწორი გადაწყვეტილება იმ პირობებში, როდესაც ან დოკუმენტები არსებობდა, ან ადამიანი აკმაყოფილი კონკრეტული პიროვნება აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმს, რაც არსებობს იმისთვის, რომ აღიაროს თვითნებურად დაკავებული მიწა როგორც საკუთრება სახელმწიფომ, და რეესტრმა მაინც უარყოფითი გადაწყვეტილება მიიღო, ბუნებრივია ამ შემთხვევაში არსებობს გასაჩივრების მექანიზმი და არსებობს საჩარის დაკმაყოფილების შესაძლებლობაც. არაერთი დავა მოგვიგია საერთაშორისო გამჭრალობა საქართველოს ამ მიმართულებით, მათ შორის რეესტრის წინააღმდეგ და დაკმაყოფილებულა სარჩელი, სადაც ჩვენ ვიყავით წარმომადგენლები. შესაბამისად, ეს შესაძლებლობა არსებობს იმ შემთხვევაში, თუ კი რეესტრი უკანონოდ ამბობს უარს. იმ შემთხვევაში, თუ კი ნამდვილად არ არსებობს რეგისტრაციის საფუძვლები, ბუნებრივია ამ შემთხვევაში არც სასამართლო დააკმაყოფილებს და არც რეესტრი ასეთ მოთხოვნას. კიდევ ერთი კითხვა, ეს შეიძლება პირდაპირ არ ეხება მიწის სისტემურ რეგისტრაციას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ბევრი შემთხვევები, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ფლობდნენ აქ მიწას, მე გახდნენ უცხო ხალხის მოქალაქეები, ანუ დღეს არა აქვთ მათ ეს ქონება რეგისტრირებული. მაგრამ მოდესღაც მათ ჰქონდათ ქართული მოქალაქეობა, და უშოთ 90-იან წლებში ან 2000-იან წლებში. ამ ადამიანებს საკმაოდ არიან ჩვენთანაც, ხო, ჩვენს მუნიციპალიტეტშიც. რა შანსები აქვთ რომ ეს ქონებები დაირეგისტრირონ? იმიტომ რომ დღეს კანონმდებლობა დავუშვათ ბრძალავს, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს არ აქვს სასოფლო სამართლებრივი მიწის შეძენის უფლება. ამ შემთხვევაში კანონით შეზღუდული არის უცხო ქვეყნის მოქალაქემ რომ დაირეგისტრიროს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. შესაბამისად, ეს შეზღუდვა ეხაც ძალაში არის და გვერდს ვერაულიან, ანუ უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე ყოველ შემთხვევაში. გასაგებია, მაგალითად ერთი კითხვა ესეთი, ჩვენთან 2022 წლის მაისში უნდა დაწყებული იყოს სოფელ ჯიხაშკარში ეს, მაგრამ პროცესი ჯერ არ არის დაწყებული. ეს რამე ხელი შემშლელი ფაქტორი შეიძლება გამოდგეს აი მოქალაქეებისთვის, ვინც ამ სოფელში ფლობენ ქონებას, თუ რაღაცა? დიახ, რა თქმა უნდა, ანუ შვადებმა გადაიწია გარკვეულწილად და აღნიშნული არ არის მარტივი პროცესი. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო ძალიან დიდი რესურსების მობილიზება უწევს მას და შესაბამისად შეიძლება ვადებმაც გადაიწიოს. ამიტომ ეს არის ძალიან კომპლექსური პროცესი, როდესაც ამზომელთა ჯგუფი უნდა იქნეს შეკრული, ძალიან ბევრი ამზომელი ჭირდება შერჩევას, პროცედურას, შესაბამისად შეიძლება ვადებში არ იქნეს აღნიშნული ვადები დაცული. მაგრამ მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა, თუ მათ ეჩქარებათ მიწის რეგისტრაცია, როგორც თავშივე ვთქვი, მიმართონ დაჩქარებული წესით
თუ იმ შემთხვევაში თუ აქვთ საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა რაიმე სახის აზომვითი ნახაზი უნდა მიიტანონ საჯარო რეისში მიწის ნაკვეთის, რომელზეც პრეტენზიას აცხადებენ და გადაიხადონ 300 ლარი. ამ შემთხვევაში დაიწყება სარეგისტრაციო წარმოება და ვადების მიუხედავად საჯარო რეისტრის ეროვნული სააგენტო მივა ადგილზე და განიხილავს მათ განცხადებას. ხოლო როდესაც არ აქვთ საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა და პრეტენზიას აცხადებენ თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთზე, შეუძლიათ გადაიხადონ 600 ლარი და განიხილება ასევე აღნიშნული განცხადება. კი ბატონო, თამთა თქვენ ახსენეთ, რომ ეს პროცესურა პროცესი არის სრულიად უფასო, თუმცა მაგალითად ნახაზების მომზადება, საკადასრო ნახაზების, ესეც უფასო იქნება თუ მოქალაქეებს მოუწევთ ამ შეთანხმების გადახდა? აბსოლუტურად, ყველა დეტალი, ყველა ნაწილი ამ პროცესის იქნება მოქალაქეებისთვის აბსოლუტურად უფასო და რეესტრი თავის ხარჯით გააკეთებს ამ ყველაფერს, მათ შორის ნახაზების მომზადება, ინფორმაციის გამოთხოვა სხვადასხვა არქივებიდან თუ სხვა დეტალები. კი ბატონო, და ერთს კითხავთ კიდე, თქვენ მუნიციპალიტეტის როლი რა არის ამ პროცესში? ჩვენ გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ საკრებულოებში ყავს სოფლების წარმომადგენლები, მაჟორიტარები და მერის ეპიზოდები, სოფლის გამგებლები. მათ რა როლი და ფუნქცია აქვთ? ანუ ისინი ადასტურებენ რამეს, გასცემენ იდენტურობის დოკუმენტს თუ რა შეიძლება გააკეთონ მათ ამ პროცესის მხარდასაჭერად? ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი ამ პროცესში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ფუნქცია მათი რაც არის ამ პროცესში არის, რომ ინფორმაცია გაავრცელონ და ადამიანებმა იცოდნენ ამ პროცესის შესახებ, იმიტომ რომ თუ გაეპარათ მათ ეს ინფორმაცია, განსაკუთრებით იმ ნაწილში ჩვენ არ გვეხსენებია და აუცილებლად მინდა ვახსენო, თუ კი რეესტრი ვერ მოიძიებს ადამიანის ან კონკრეტულ ქონებაზე რაიმე ტიპის ინფორმაციას და თქვათ არც საკუთრების უფლების აღიარება არ მოხდება ამ მიწაზე, ამ შემთხვევაში ერთი წლის მანძილზე რეესტრი თავის სახელმწიფო საკუთრებად დაარეგისტრირებს პირობით ესეთ ქონებას და თუ ერთი წლის მანძილზე ვინმე არ შეიტანს განცხადებას, არ დაურთავს დოკუმენტაციას ან სხვა ტიპის ინფორმაციას და არ მოითხოვს თავის სახელზე აი ამ ქონების რეგისტრაციას, ამ შემთხვევაში ერთი წლის გასვლის შემდეგ ეს ქონება გადავა სახელმწიფო საკუთრებაში და შემდეგ უკვე თუ ვინმე ფლობდა ამ მიწაზე რაიმე დოკუმენტაციას და მისი საკუთრება იყო, ვეღარ დაიბრუნებს ამ საკუთრებას. შესაბამისად, მუნიციპალიტეტის როლი არის ძალიან დიდი, ინფორმაცია გაავრცელოს და არც ერთ ადამიანს არ გამორჩეს ეს ვადები იქნება, პროცედურები იქნება თუ რაიმე დოკუმენტაცია იქნება, რომელიც შესაძლებელია მოქალაქის სახლში ინახებოდეს და საერთოდ არც არქივში ინახებოდეს და არც რაიმე სხვა ადგილზე. შესაბამისად, მათი როლი არის ძალიან დიდი ამ პროცესში. გასაგებია და აი ბოლო კითხვას დაგისვამთ ამით მორჩებით, როგორი მოლოდინი გაქვთ ორივე ეს მინდა ეს კითხვა დაგისვათ. ამ პროცესის დასრულების შემდგომ აი მიწის რეგისტრაციის პრობლემა, რაც ქვეყანაში თქვენ სერიოზულად გას, რამდენად გადაიჭრება, რამდენად შეცვლის ეს პროცესი ამ საკითხს, ამ პრობლემას? სწორედ ამას ემსახურება პროექტი, რომელიც დაიწყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ. ჩვენი მიზანი და ინტერესია პირველ რიგში დავეხმაროთ მათ შორის რეესტრსაც ინფორმაციის გავრცელებაში, მათ შორის მუნიციპალიტეტსაც ინფორმაციის გავრცელებაში და ეს პირველ რიგში არის მოქალაქეების ინტერესი, რომ მათ კონდეთ ეს ინფორმაცია და ამას ემსახურება პირველ რიგში ეს პროექტი, თუმცა გარდა ამისა ემსახურება იმას, შევხედოთ თუ რამდენად ეფექტიანად ხდება ეს პროცესი და რამდენად სწორად მიმდინარეობს რეგისტრაციის პროცესი. ამიტომ ჩვენ სრული წარმოდგენა გვექნება მას შემდეგ, რაც უკვე პროექტი დასრულდება და რაღაც სურათს დავინახავთ. კი ბატონო, თქვენ საუბრობთ მაგას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და აღნიშნული პროექტის შედეგად უნდა მივიღოთ ის, რომ სახელმწიფომ თავისი აქტივი უნდა გამოაცალკეოს კერძო საკუთრებისგან და მართოს თავისი ინტერესების შესაბამისად, რაც უკვე სახელმწიფოებრივ მიზნებსაც ემსახურება და ასევე კერძო მესაკუთრეების ინტერესების კმაყოფილდება, რომ მათ თავიანთი საკუთრება უკვე რეგისტრირებული ექნებათ. შესაბამისად, აღნიშნული ჩართულობა ჩვენი მონიტორინგით სწორედ ამ მიზნის განხორციელებას ემსახურება. და ერთი კითხვა გამორჩა, ეს პროცესი ხო არ მოიცავს, დავშვათ, მიზნად ხო არის ახავს სახელმწიფო და მუნიციპალური ქონებების გამიჯვნასაც? ამასაც ხო არ ფარავს ეს საკითხი? უფრო ფარავს სახელმწიფო და კერძო საკუთრების გამიჯვნას. ამ შემთხვევაში პროექტის მიზანი არის და ამ პროცესის მიზანი არის ის, რომ იცოდეს უბრალოდ სახელმწიფო ფონდში რა ქონება, რა ქონებას ფლობს სახელმწიფო და რა ქონება უკვე არის კერძო საკუთრებაში გადასული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენისთვის. ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა მოქალაქეთა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის და საჭიროების შესახებ. შეახსენეთ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ თამთა კახიძე და ვიქტორ კვიტატიანი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტები და საუბრობდით მიწის სისტემური რეგისტრაციის საკითხებზე. ერთმანეთს კი უკვე შემდეგ გადაცემაში შევხვდებით. კარგად ზანდებოდეთ. ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება.
გვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმართველობა თქვენ სამსახურში.